15 ივლისს საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია ვლაქერნობას ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის კვართის დღესასწაულს აღნიშნავს. დღესასწაულთან დაკავშირებით ზუგდიდს უწმინდესი და უნეტარესი სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი, მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსი და ბიჭვინთისა და ცხუმ-აფხაზეთის მიტროპოლიტი შიო მესამე ეწვია. საქართველოს ეკლესიის მეთაურმა ივერიის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატის სახელობის საკათედრო ტაძარში, სადაც დაბრძანებული იყო ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის კვართი, სადღესასწაულო წირვა აღავლინა. თანამსახურებდნენ სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ქორეპისკოპოსი, ახალციხისა და ტაო-კლარჯეთის მიტროპოლიტი თეოდორე, ზუგდიდისა და ცაიშის მიტროპოლიტი გერასიმე, შემოქმედელი მიტროპოლიტი იოსები, ხონისა და სამტრედიის მიტროპოლიტი საბა, ჭყონდიდელი მიტროპოლიტი სტეფანე, მესტიისა და ზემო სვანეთის მიტროპოლიტი ილარიონი, ქუთათელ-გაენათელი მიტროპოლიტი იოანე, სხალთის მთავარეპისკოპოსი სპირიდონი, მარგვეთისა და უბისის ეპისკოპოსი მელქისედეკი, თიანეთისა და ფშავ-ხევსურეთის ეპისკოპოსი მიქაელი, ელენოპოლეოსის მიტროპოლიტი იოაკიმე, საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელი, დეკანოზი ანდრია ჯაღმაიძე, მისი მოადგილე დეკანოზი გურამ ჭარელაშვილი და სხვა სასულიერო პირები. წირვას საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე შალვა პაპუაშვილი, თავდაცვის მინისტრი ირაკლი ჩიქოვანი, საკანონმდებლო ორგანოს წევრები, ადგილობრივი ხელისუფლებისა და აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. ღვთისმსახურების დასრულების შემდეგ სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა მრევლს დღესასწაული მიულოცა და ქადაგებით მიმართა. დღესვე გაიმართა სასულიერო პირთა დაჯილდოების ცერემონია. სახელითა მამისათა და ძისათა და სულისაწმინდისათა. თქვენო აღმატებულებავ, ბატონო პარლამენტის თავმჯდომარეო, ყოვლად სამღვდელონო, დემთავარნო, პატიოსანო, მამანო, დედანო, ძმანო და დანო, გილოცავთ დღევანდელ დღეს ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის პატიოსანი სამოსლის ლაქერნაში დადების დღესასწაულს, ლაქერნობას. მაღალ ყოვლადუსამღვდელოესო მეუფე გერასიმე, თქვენ განსაკუთრებით გილოცავთ თქვენს მრევლთან და სამღვდელოებასთან ერთად. დღევანდელი დღე განსაკუთრებულია ჩვენთვის ყველასთვის. ეს უდიდესი სიწმინდე არ არის მხოლოდ ისტორიული რელიკვია ჩვენთვის. არამედ ეს არის დედა ღვთისმშობლის მფარველობის, ჩვენთან ყოფობის ხილული ნიშანი და განსაკუთრებით ის მნიშვნელოვანია ჩვენთვის, ქართველებისთვის, რადგან ღვთის წყალობით და განგებულებით რამდენიმე საუკუნის წინ ეს დიდი სიწმინდე ჩამოაბრძანეს საქართველოში და აქ სამეგრელოში ინახება როგორც ვიმეორებ სიმბოლო დედა ღვთისმშობლის მუდმივი მფარველობისა და ჩვენთან ყოფობისა და როგორც ძველად იგი მფარველობდა და იცავდა ადამიანებს ყოველგვარი ჭირისგან, განსასწრებისგან, მწუხარებისგან, იგი დღესაც უწევს მფარველობას ყველას, ვინც რწმენით, სინანულით, ლოცვით მიახლება მას. დიდი წყალობაა ღვთისა, რომ ქრისტიანული ეკლესიის ორი უდიდესი სიწმინდე, კვართი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი და ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის პატიოსანი სამოსელი საქართველოშია დავანებული. აი ჯერ კიდევ პირველ საუკუნეში ჩამოაბრძანეს ჩვენთან უფალ იესო ქრისტეს კვართი და დედა ღვთისმშობელმა ღირსყო ჩვენი ქვეყანა, მისი წილხვედრი ქვეყანა გამხდარიყო. და აი დედა ღვთისმშობლისვე ლოცვა კურთხევით საქართველოში იქადაგა წმინდა მოციქულმა ანდრია პირველწოდებულმა, ასევე სხვა მოციქულებმა, სიმონ კანანელმა და სხვებმა და დედა ღვთისმშობლის კურთხევით გამოემართა წმინდა ნინო საქართველოში და იქადაგა ჭეშმარიტი სარწმუნოება და აი მას შემდეგ ჩვენი ქვეყანა განუხრელად ერთგულად და შეურყმელად იცავს ჭეშმარიტ სარწმუნოებას.
და წელს შესრულდა 1700 წელი ამ დიდებული მოვლენიდან, რაც კიდევ ერთხელ გვახსენებს ჩვენ რა დიდი კავშირია ქრისტეს რწმენას ჩვენ კულტურასთან, ჩვენს ცხოვრებასთან, ჩვენს თვითმყოფადობასთან. და აი დღევანდელი დღესასწაული ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის სამოსლის პატიოსანი კვართის დღესასწაული ალბათ ძვირფასო ძმებო და დებო გვაფიქრებს ჩვენ კიდევ ერთ ძალიან მნიშვნელოვან რამეზე, ჩვენ სულიერ ცხოვრებაზე. თუ შეიძლება ასე ითქვას, ჩვენ სულიერ შესამოსელზე. აი ჩვენ როდესაც მოვინათლეთ, მივიღეთ ეს წმინდა სულიერი შესამოსელი. და როგორც ამბობს წმინდა პავლე მოციქული, ქრისტეთი შევიმოსეთ ჩვენ. მაგრამ სამწუხაროდ ცხოვრების განმავლობაში ჩვენ აი ამ სპეტაკ შესამოსელს ვაბიძურებთ ჩვენი ცოდვებით, ჩვენი ვნებებით, მცირედ მორწმუნეობით, სულმოკლეობით და ასე შემდეგ. და აი დღევანდელი დღე მოგვიწოდებს ჩვენ რომ დავფიქრდეთ ამაზე და მივმართოთ დედა ღვთისმშობელს ლოცვით, რომ შეგვეწიოს ჩვენი ვნებების დაძლევაში, ცოდვებისგან ჩვენი სულის განწმენდაში, ჩვენი სულიერი შესამოსლის განსპეტაკებაში. და აი ისე დაემთხვა რომ დღეს საკითხული სახარებას ამას გვეუბნება ჩვენ. ფარისევლები მიდიან უფალ იესო ქრისტესთან და ეკითხებიან, რატომ არ იცავენ შენი მოწაფეები ხუცესთა გადმოცემას? რომ დაუბანელი ხელით ჭამენ საჭმელსო. და უფალმა მიუგო რომ პირიდან შემავალი არ შეაგინებს კაცო, არამედ პირიდან გამომავალი შეაგინებსო კაცო. და მოციქულება ვერ გაიგეს ეს იგავი და პეტრე მოციქულმა სთხოვა უფალს რომ განემარტა მათთვის. რას ნიშნავს ეს? და უფალმა უთხრა რომ რაც პირიდან გამოდისო, ის ჩვენი გულიდან გამოდისო. და ის შეაგინებსო კაცო. რამე თუ პირიდან გამოდის და გულიდან გამოდის, ანუ ბოროტი გულის რახვები, კაცის ყვა, მრუშობა, სიძვა და ჩამოთვლის უფალი, პარვა, გმობა, ანგარება, ამპარტავნება. აი ეს შეაგინებსო ადამიანს. და აი ამგვარად, აი ამ სიტყვებით უფალი გვასწავლის, რომ ჩვენ უნდა შევებრძოლოთ ჩვენს ვნებებს, ჩვენს ამ არაწმინდა გულის სიტყვებს, გულის ფიქრებს, იმიტომ რომ ვნებების აყოლა და მათი დაკმაყოფილება ძალიან ავნებს ადამიანის სულს, განაშორებს ღმერთს, განაშორებს მადლს და ასეთ მდგომარეობაში ადამიანი ვერ აღწევს ვერაფერ სულიერს და ვერც ინარჩუნებს. ის ვერასდროს მოშორდება მიწიურს და სულიერი საგნების და ზეციური საგნების ჭვრეტაში ვერასდროს ვერ შევა. აი წმინდა მამეს მოყავთ ესეთი მაგალითი, რომ ასეთი ადამიანიო ვერ მიწდება სულიერს ისევე როგორც დაბერებული ფრინველი ზეცაში ვეღარ აფრინდებაო. ასე რომ ძვირფასო ძმებო და დებო, თავისთავად სიწმინდეების ფლობა, რითიც უმდიდრესია საქართველო, არ გვაცხონებს ჩვენ მექანიკურად. არამედ სიწმინდეებს ჩვენ უნდა მივიახლოთ რწმენით, ლოცვით, სინანულით, ცნებების დაცვით. აი მაშინ მოგვეცემა ჩვენის მადლი, რაც არის ამ სიწმინდეებში და შეგვეწევა სულის გადარჩენის საქმეში. მე დღეს მინდა დიდი მადლობა გადაუხადო მის მაღალ ყოვლადუსამდელოესობას, ზუგდიდისა და ცაიშის მიტროპოლიტ გერასიმეს, ამ ეპარქიის სამღვდელოებას, ღირსეული და ერთგული მსახურებისთვის, ძვირფასო მეუფე, რომ თქვენ გარდა იმისა, რომ ძალიან ღირსეულად უძღვებით
საგარეო ურთიერთობების განყოფილებას საქართველოს საპატრიარქოში. შესანიშნავია თქვენი ღვაწლი და საქმიანობა ზუგდიდის და ცაიშის ეპარქიაში. ამას ადასტურებს ეს დიდებული საკათედრო ტაძარი და ასევე მინდა აღვნიშნო ძვირფასო მეუფე, რომ თქვენი მრავალწლიანი ღვაწლის შედეგად ვლაქერნობა გახდა არამხოლოდ საეკლესიო დღესასწაული, არამედ სრულიად საქართველოსთვის ესეთი სახალხო დღესასწაული. და კიდევ ერთხელ მადლობა ამისთვის. მე მინდა ვისარგებლო დღეს შემთხვევით, რომ ვიმყოფები ზუგდიდში, სამეგრელოს გულში, ჩემი დიდი სიყვარული გამოვხატო სამეგრელოსადმი, სიყვარული, მადლიერება და თქვენ იცით, რომ მე 23 წელია მსახურობდი სენაკის და ჩხოროწყუს ეპარქიაში მდელმთავრად და შეიძლება ითქვას, რომ კიდევ მსახურობ, იმიტომ რომ ჯერჯერობით წმინდა სინოდი მაძლევს უფლებას, რომ შევითავსო ეს შესანიშნავი ეპარქია და არ ვიცი როდემდე მომეცემა ამის შესაძლებლობა, მაგრამ სანამ მე ვარ ცოცხალი, სანამ მსახურობ ეკლესიაში, სამეგრელოს სიყვარული ყოველთვის ჩემთან იქნება, იმიტომ რომ სამეგრელო მომცა მე ძალიან ბევრი რამ შეიძლება ითქვას, რომ მომამზადა სამეგრელოში მსახურებამ, აქაურმა სიყვარულმა, დიდმა სითბომ, დიდმა სილამაზემ და კულტურამ ჩემი საპატრიარქო მსახურებისთვის. შეგახსენებთ უწმინდესი და უნეტარესი ილია მეორის სიტყვებს, რომ სამეგრელოდან უნდა დაიწყოს ჩვენი ქვეყნის გამთლიანება და ჩვენ ვართ დარწმუნებულნი, რომ ამ ლოცვა-კურთხევას სამეგრელო აუცილებლად შეასრულებს. მიიღეთ ჩემი დიდი სიყვარული, ლოცვა-კურთხევა და მადლიერება ღმერთმა გაგახაროთ და დაგლოცოთ. კიდევ ერთხელ გილოცავთ ღვთისმშობლის პატიოსანი სამოსლის დღესასწაულს, ღმერთმა დაგლოცოთ და გაგაძლიეროთ. ვევედროთ დედა ღვთისმშობელს, რომ გააძლიეროს ჩვენს გულებში ქრისტეს რწმენა, მოგცეს და დაამკვიდროს ჩვენ შორის ერთობა, ერთსულოვნება, მშვიდობა და სიყვარული. ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ლოცვით ღმერთმა აკურთხოს, დაიფაროს, გააძლიეროს და გადაარჩინოს სრულიად საქართველო. ამინ. დღევანდელ დღესასწაულთან დაკავშირებით ჩვენ ვაჯილდოვებთ სასულიერო პირებს სენაკის და ჩხოროწყუს ეპარქიიდან. დეკანოზი იოანე კუპრეიშვილი დაჯილდოებულია მიტრის ტარების უფლებით. აქსიოს. ზუგდიდის და ცაიშის ეპარქიიდან დეკანოზი გალაქტიონ ფიფია დაჯილდოებულია გამშვენებული ჯვრის ტარების უფლებით. აქსიოს. დეკანოზი ილია ლუკავა დაჯილდოებულია გამშვენებული ჯვრის ტარების უფლებით. აქსიოს. ღვდელი დავით ქირია აყვანილია დეკანოზის ხარისხში და დაჯილდოებულია ოქროს ჯვრის ტარების უფლებით. აქსიოს. ვირფასო მამებო, ძმებო და დებო, თქვენ დღესასწაულთან დაკავშირებით ასევე დაგირიგდებათ ღირსი ალექსი შუშანიას ხატებიც. ერთმა გაგახაროთ და დაგლოცოთ და გაგაძლიეროთ. ტაძარში შეკრებილებს ქადაგებით მიმართა მეუფე გერასიმემ. თქვენ უწმინდესობა და უნეტარესობა, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქოშიო, თქვენო აღმატებულება ბატონო შალვა, ბატონო ირაკლი, პატვიცემულო დეპუტატებო, მთავრობისა და ხელისუფლების წარმომადგენელო, ყოველად სამღვდელო მღვდელმთავარნო, ქრისტეს მიერ საყვარელნო, მამანო, ძმანო, დედანო და დანო. დიდება და მადლობა დედა ღვთისმშობელს ყველაფრისათვის. თქვენ უწმინდესობა, მადლობას ვსირავთ ღმერთს, ღვთისმშობელს, რომ თქვენი პირველი მამამთავრული ვიზიტი არის ჩვენს ეპარქიაში. ლაქერნობა, რომელიც თქვენ ბრძანეთ,
ნეტარხსენებული უწმინდესის და უნეტარესის სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორეს იქნა დადგენილი და თქვენ ბრძანდებით ის მამამთავარი, რომლის დროსაც უნდა გააგრძელდეს ჩვენი პატრიარქის ეს დანატოვარი, რომელსაც ყველა წმინდა ღვთისმშობლის პატიოსან სამოსელთან არის დაკავშირებული. ხარობთ, მადლობთ და ბედნიერები ვართ იმით, რომ გვაქვს საშუალება სოფლიოში ერთ-ერთი უდიდესი სიწმინდის, ყველა წმინდა ღვთისმშობლის პატიოსანის სამოსელთან მიახლების, მუხლის მოდრეკის, ლოცვის აღვლენის და შევედრებისა, ჩვენი ცოდვების მიტოვებისა და მადლიერებისა, რათა ყველა წმინდა ღვთისმშობლის წილხვედრი ქვეყნის შვილები ვართ ჩვენ ქართველები. გუშინ მეუფე იოაკიმესთან საუბრის დროს მეუფემ ბრძანა, რამდენად ბედნიერები ხართ ქართველები. მე ვარ ყველა წმინდა ღვთისმშობლის საფლავის მცველი. მცველი იმ საფლავისა, სადაც ყველა წმინდა ღვთისმშობელი 3 დღის განმავლობაში იყოფებოდა, ზეცა დაღმავდა და დღეს იგი ცარიელია. და თქვენ რამდენად ბედნიერები ხართ, როდესაც ყველა წმინდა ღვთისმშობლის ასეთი დიდი სიწმინდე გაგაჩნიათ, ფარველი, მეოხი, თითოეული ჩვენთაგანისა. დღევანდელ წირვალ ლოცვას თქვენ უწმინდესობა ვესწრებიან, როგორც საქართველოს ყველა კუთხეებიდან, ასევე მსოფლიოს მრავალი ქვეყნებიდან და სასულიერო პირები ადგილობრივი ეკლესიებიდან. როგორც ყველა წმინდა ღვთისმშობლის მიძინების დროს იყო, რომ შეიკრიბნენ მისი მოციქულები, ლაქერნობის დღესაც აი ასე ვიკრიბებით მსოფლიოს მართლმადიდებლური ეკლესიის სასულიერო პირები, რათა ვადიდოთ, ვააქოთ ყველა წმინდა ღვთისმშობელი და მადლიერება გამოხატოთ მის მიმართ. დღეს ჩვენ წირვას ესწრებიან თქვენი სულიერი შვილები აფხაზეთიდან, რომლებიც სპეციალურად ჩამოვიდნენ, შემდგომში მოგესალმებიან, მოგილოცავენ და თქვენი ლოცვა კურთხევით, ყველა წმინდა ღვთისმშობლის მეუხებით და ჩვენი ერთობლივი ლოცვით ღმერთმა ინებოს ჩვენი ქვეყნის გამთლიანება, ჩვენი ქვეყნის გადლიერება, გაბწყინება, რათა ჩვენ და აფხაზებს, ჩვენ და ოსებს შორის ყოფილიყოს იზმური ურთიერთობა, რომელიც უპირველეს ყოვლისა ღვთისმშობლისთვის იქნება გასახარებელი და თითოეული ჩვენთაგანისათვის ჩვენი ურთიერთობის აღდგენისათვის. თქვენ უწმინდესობა, ნიშნად თქვენი უდიდესი პატივისცემისა, ნიშნად თქვენი ამობრივი სიყვარულისა და თქვენი პირველი ჩვენს ეპარქიაში ვიზიტისა, ნება მიბოძეთ, გადმოგცეთ ყველა წმინდა ღვთისმშობლის ამ დღესასწაულთან დაკავშირებით თქვენი ფარველი ანგელოზის შიომღვიმელის პანაგია, რომელიც მისი მოძღვრის იოანე ზედაზნელის და მისი მოწაფეებთან ერთად ყველა წმინდა ღვთისმშობელმა გამოაგზავნა საქართველოში, რათა გაემტკიცებინა ჩვენში წმენა, მონასტრული ცხოვრება და გთხოვთ მიიღოთ ეს ჩვენი მცირედი შესანიშნავი ჩვენი დღევანდელი წირვა ლოცვის აღსანიშნავად. მრავალჟამია თქვენ უწმინდესობა, ღმერთო ინებოს თქვენი მამამთავრული მოღვაწეობა ჩვენს ეკლესიაში მრავალსა წელსა მრავალჟამია. თქვენთან ერთად და თქვენი და ჩვენი სინოდის წევრების ლოცვა კურთხევით. საქართველოს და თელსოფიო დაგვიწოს და დაგვიფაროს საფოროსა პირსა. წირვის დაწყებამდე თავდაპირველად სასულიერო და საერო პირები ზუგდიდის ისტორიულ არქიტექტურულ მუზეუმში შეიკრიბნენ. მუზეუმში მიბრძანდა მიტროპოლიტი გერასიმე. უდიდესი ქრისტიანული სიწმინდე, ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის პატიოსანი სამოსელი ტრადიციისამებრ ზუგდიდის ისტორიულ არქიტექტურული მუზეუმიდან ივერიის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატის სახელობის საკათედრო ტაძარში გადააბრძანეს. ლოცვით მსვლელობაში მეუფე გერასიმე, ელენოპოლეოსის მიტროპოლიტი იოაკიმე, სხვა სასულიერო პირები და მრევლის წევრები მონაწილეობდნენ. სულითა და გულით გილოცავთ ლაქერნობის დღესასწაულს ყველა წმინდა ღვთისმშობლის პატიოსანი სამოსელის დღეს. ხარობს ჩვენი გული, რომ გვაქვს შესაძლებლობა და საშუალება, რომ მსოფლიოს ამ უდიდეს სიწმინდეს მივიახლოთ, მოვილოცოთ, მუხლი მოვიდრიკოთ, სანთელი დავანთოთ. გესენებათ, რომ ქართველებისთვის ეს განსაკუთრებული დღე არის, რადგანაც
ყველა წმინდა ღვთისმშობლის წილხედრი ქვეყანა არის ჩვენი სამშობლო და ამიტომაც არის რომ ეს დიდი სიწმინდე საქართველოში იმყოფება. მრავალი სტუმარი არის ჩამომბრძანებული როგორც სასულიერო ასევე საერო მომლოცველები სხვადასხვა ეკლესიებიდან, ქვეყნებიდან და ჩვენთვის სასიხარულო არის რომ ჩვენს დღევანდელ წირვას აღავლენს მისი უწმინდესობა და უნეტარესობა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი შიო მესამე საქართველოს ეკლესიის წმინდა სინოდის მღვდელმთავრებთან, სასულიერო პირებთან და ამ დღესასწაულზე სპეციალურად იერუსალიმის პატრიარქის თეოფილე მესამეს ლოცვა-კურთხევით ესწრება ჩვენი სულიერი ძმა მიტროპოლიტი, რომელიც მიიღებს მონაწილეობას და ეს არის ჩვენი სულიერი კავშირი იერუსალიმსა და საქართველოს შორის. ყველა წმინდა ღვთისმშობელმა დააგიცვათ, დააგიფაროთ თავისი კალთა გადაგაფაროთ. დღეგრძელი ყოფილიყავით, იხარეთ ორსავე სოფელსა შინა. კათოლიკო პატრიარქის გეორგიას უღრმესი მადლობა უპირველეს ყოვლისა მის უწმინდესობას, საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს, რომლის მოწვევითაც ვიმყოფებით თქვენს ქვეყანაში და კერძოდ ზუგდიდისა და ცაიშის ეპარქიაში. მოგეხსენებათ, მე მოვდივარ იმ ეპარქიიდან, სადაც ღვთისმშობლის საფლავია, გეთსიმანიაში, რაც შეეხება ზუგდიდში ჩემს ყოფნას. აქ კიდევ ერთი გაცხადებული და თვალხილული სასწაულია. გეთსიმანიაში ღვთისმშობლის საფლავი ცარიელია, მაგრამ ქალაქ ზუგდიდში ინახება მისი კვართი. ამიტომ მინდა დავლოცო ქართველი ხალხი, ვუსურვო წინსვლა, სულიერი წარმატება. ქრისტიანს სჭირდება სწორედ ეს ხორციელი ნუგეში და ეს ნუგეში თქვენ, ქართველ ხალხს, გაქვთ თვალხილულად, რომელიც წინ მიგვიწვის. სასულიერო პირებმა მსვლელობის მონაწილეებთან ერთად ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის კვართი ზუგდიდში თავისუფლების მოედანზე მიაბრძანეს. ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის მოზაიკასთან მცირე პარაკლისი აღესრულა. ლოცვითი მსვლელობა საკათედრო ტაძარში დასრულდა. ტაძარში დააბრძანეს ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის კვართი და მორწმუნეებს სიწმინდესთან მიახლების საშუალება მიეცათ. ყველას გილოცავთ ლაქერნობის წყნარებთა სასწაულს. ეს არის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის სამოსლის ლაქერნაში დაბრძანების დღე. ზუგდიდში იმყოფება ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის სამოსელი და ყოველ 15 ივლისს დამთავარი ზუგდიდისა და ცაიშის მიტროპოლიტი გერასიმე სამღვდელობასთან ერთად აღასრულებს ამ დიდ დღესასწაულს. დღეს ზუგდიდში ორმაგის ზეიმია, მობრძანდება სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი შიო მესამე. ყველას გილოცავთ კიდევ ერთხელ ერთმა ქნას ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ლოცვით გაანთლიანოს და გაერთიანოს სრულიად საქართველო. გალოცულები და გახარებულები წამოვიდეთ. კახეთიდან ჩამოვედით ლაგოდეხის რაიონიდან. პირველად ვარ ამ დღესასწაულზე და მიხარია რომ აქ ვარ და მივყვები ამ მსვლელობას. ყველას ფარადეს ღვთისმშობლის მადლით. გილოცავთ მთელ საქართველოს ამ დიდებულ დღესასწაულს. სხვანაირი განწყობა ალოცალი ტანიობაში მონაწილეობ და ძალიან დიდი სიამოვნება აკოფნა. დალოცოს უფალმა საქართველო, გააძლიეროს ჩვენი ერი. დაგლოცოთ უფალმა. მთელ საქართველოს ულოცავ წინვალ დღესასწაულს. ჩვენთვის ძალიან პატივია ზუგდიდელებისთვის, გილოცავთ ყველას. გვეწვიეს ღვთისმშობლის მადლი. მთელი წლის განმავლობაში ველოდებით ამ დღის დადგომას. ეს არის უდიდესი განძი სრულიად სამყაროსთვის ენით აღუწერელი და მადლობას ვწირავ მე პირადად უფალს იმისთვის რომ სწორედ აი ამ უკიდეგანო სამყაროდგან სწორედ საქართველო ამ აირჩია უფალმა იმისთვის რომ თავისი საყვარელი დედის ეს პატივსაცემი სამოსელი სწორედ საქართველოში ჩვენ გქონოდა და აი ეს უდიდესი განძი არის, ამავე დროს არის ძალიან დიდი პასუხისმგებლობა ყოველი მართლმადიდებელი მორწმუნე ადამიანისთვის და ღმერთმა ქნას რომ ჩვენ შეგვაძლებინოს, რომ ღირსეულად მივაგოთ პატივი, აი ამ დიდ პატივს უფლისგან. ლაქერნობა არის ჩვენთვის და მით უმეტეს ზუგდიდებისთვის განსაკუთრებული დღესასწაული და წელს პირველად ხვდებით ახალ პატრიარქთან, პატრიარქ შიო მესამესთან ერთად და მინდა ყველა მართლმადიდებელს მივულოცო დღევანდელი
პირველი დღე და ამ დღის მადლი გვეწევადას ყველას. გურიიდან ჩამოვედით, კერძოდ ჩოხატაურის მუნიციპალიტეტიდან, ყველას ულოცავ დღევანდელ დღეს, ღვთისმშობელი იყოს ყველა შეცე, ფარველი და ყველა პატარას, ყველა მშობლის, ყველა დედის ფარველი ყოფილიყო და სრულიად საქართველოს ულოცავთ ამ დღეს. ბედნიერი ვარ, რომ დღეს აქ ვარ, ამ დღესასწაულზე და ყველას ულოცავ ამ ბრწყინვალე დღესასწაულს. ყველას სიმშვიდეს, სიხარულს, რა ვიცი, ბედნიერებას და გახარებას უსურვებ. სული ვარ ქუთაისიდან, ძალიან დიდი მადლობა, რომ აქ ძალიან სტუმართმოყვარე ხალხია, გილოცავთ დღევანდელ დღეს, მრავალს დაესწარით. მიხარია პატრიარქის ნახვა ძალიან, მინდოდა რომ მენახა, გულით სულით დაესწარით მრავალს. სრულიად საქართველოს ულოცავ დღევანდელ დღეს, შეეწიოს სრულიად საქართველოს თვითოულ ჩვენთაგანზე ჩვენ ოჯახებს. ახალციხისა და ტაო-კლარჯეთის ეპარქიიდან ვარ პირადად მე ჩამოსული უკვე მეორედ და ვიმედოვნებ რომ კიდევ ჩამოვალ. ძალიან მნიშვნელოვანია დღევანდელი დღე, რომ გავიაზროთ თვითოულმა ჩვენთაგანმა რამხელა სიწმინდეს უნდა მივიახლოთ. დღესასწაულთან დაკავშირებით ლოცვით მსვლელობაში მონაწილეობის მისაღებად და სადღესასწაულო წირვაზე დასასწრებად მორწმუნეები საგანგებოდ სხვადასხვა ქვეყნიდან და საქართველოს ეპარქიებიდან ჩამოვიდნენ. აღსანიშნავია, რომ საქართველოს ეკლესიის მეთაურის ლოცვა-კურთხევით ზუგდიდი სივერიის ყოლაწმინდა ღვთისმშობლის ხატის სახელობის ტაძარში შეკრებილებს საჩუქრად ღირსი ალექსი შუშანიას ხატები გადაეცათ. სადღესასწაულო წირვისა და ქადაგების დასრულების შემდეგ სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა ტაძარში შეკრებილები კიდევ ერთხელ დალოცა.